კი ბატონო, წარმოდგენილი არის 34 ნახევარი მილიონი ნახევარია ბიუჯეტის მოცულობა. ბიუჯეტთან დაკავშირებით ჩვენ არაერთხელ ჩამოგვიყალიბებია ჩვენი პოზიცია და დღეს საბოლოოდ შევაჯამებთ ფრაქციის პოზიციას. მაჩვენეთ ერთი თანამშრომელი უპატრონო დარჩელიდან ორსანტეიდან, რომელიც უმწვავესი კონკურსით ჯობსჯიდან მოხვდა სამსახურში. გყავთ ესეთ თანამშრომლები? გყავთ ესეთ თანამშრომლები? პროტექციის გარეშე მაჟორიტარის, გამგებლის, მეზო კარგად გამიგეთ. აი ეს გვინდა მეტი. და მართლად ამსახურებული ადამიანები არიან და უანგაროდ ემსახურებიან. ჩვენ რომ ვიძახით აქ, რომ ამდენი თანხა იწყარჯება აიპების თანამშრომლებზე, თქვენ უნდა იცოდეთ, რომ 800 თანა 62 საბავშვო კარიერ ნოატელირებთ. არის ძიავი მაგალითად ფონდია მოვალეობა. დანიშნა ბაღებია ის. კოსმოსის განყოფილება და აბოლოვნებია. ერთი წუთი რა. მასში თანამშრომლები გასაკვირი სამსახური შეიძლება პასუხობს პროექტებს, თუმცა ჩვენ აქ მაინც ვხედავთ გარკვეულ გამოწვევას და სწორედ ჩვენი ინიციატივით შეიქმნა ჩვენს მიერ დაფუძნებული ორგანიზაციების ფუნქციური და სტრუქტურული ოპტიმიზაციის სამუშაო ჯგუფი, რომელიც კიდევ უფრო დახვეწს სტრუქტურას, მათ ფუნქციებს და ჩვენ ჩამოყალიბდებით თუ რა რაოდენობის კადრებით ჩვენ შევძლებთ ყველაზე ეფექტურად წარმართოთ მათი საქმიანობა და ჩვენი მიმართულება თითეული ლარი, თითეული თეთრი, რომელიც დაიხარჯება, იყოს საზოგადოებრივი ინტერესებზე ორიენტირებული და მაქსიმალურად ეფექტური და ეფექტიანი. ბიუჯეტი განისაზღვრა 34 მილიონი და აქედან 23 მილიონზე მეტი იხარჯება ხელფასებზე და ადმინისტრაციულ ხარჯებზე. ეს შესაბამისად ეს საჩუქრები ხორი და მიხარ, რომელიც ჩვენთვის მოუყვანით უმრავლესობას, გამოყენოს მათ ხორულ დამოკიდებულებას ბიუჯეტთან დაკავშირებით. ეს არის პრაქტიკულად ქართული ოცნების აქტივისტების სახელფასო ფონდი, აქედან გამომდინარე ჩვენ ბუნებრივია ვერ დაუჭერდით ამ ბიუჯეტ ხარჯს კონკრეტული ძალიან ბევრი დეტალების გათვალისწინებით, მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი ეს იყო გარდა მუნიციპალიტეტების სამთავრობელობა ფონდის პროგრამული ბიუჯეტის, სწორედ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც ამ ბიუჯეტს თან ახლავს, იმიტომ რომ პროგრამული ბიუჯეტი როცა აქვს მუნიციპალიტეტს, მან წინასწარ ვიცი სად როდის რას გააკეთებს, რომ წინასწარ არის აბსოლუტური ყველაფერი გასაგებია, სამწუხაროდ მუნიციპალიტეტს ეს ბიუჯეტი არ აქვს, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა. როგორ ქონდა აქ ეს მაინტერესებს და აი ეს მაგე გამორჩენ.